Мы за течение нескольких дней, наша группа, пытается найти возможности для подготовки к достойным выборам. Но, как это ни странно, именно на государственном уровне делаются попытки сорвать это наше конституционное право. Мы были в Сакрэ-Булу, мы были в здании полиции, встречались с начальством. Как это цинично, именно это беззаконие исходит от руководителей Нацминского района. Минда галак это ганцхадеба и мистао базеро. Укуэ рамодене медгея, Нинуцминдис районши, саарчевно блок Бидзина Иванишвили картули оцнебис царумадгенебзе хорцилдеба, თვალთვალი და ზეწოლა ადმინისტრაციული ორგანოებისგან. Კერძოდ ამაში არიან ჩართული რაიონის პოლიციის, უშიშროების და პატრულის რესურსიც კი. Კონკრეტულად დღის განმავლობაში 24 საათის რეჟიმში ჩემი და მაჟორიტარობის კანდიდატის გადაადგილებას აკონტროლებს 7 მანქანა. Комикур ситуациямდეც მივდივარ თუ გადავდივარ წყლის დასალევად 12 კაცი გადმოდის ჩვენთან ერთად აი ამ წყლის დასალევად მე მესმის რომ ეს არის არასერიოზული არაპროფესიონალური მაგრამ ამას აქვს ერთი მიზანი გაწიონ ფსიქოლოგიური ზეწოლა ჩვენზე ესევე მიდის ზეწოლა მოსახლეობაზე ნებისმიერი ადამიანები ვისაც ვესაუბრებით ან მე ან მაჟორიტარობის კანდიდატი არის შემდეგ დაკითხული კონკრეტულად იძიებენ რა ვკითხეთ, რა გვიპასუხეს. გუშინ პირადად ვეახლეთ პოლიციის ხელმძღვანელს. მოვითხოვე საფუძველი დაესახელებინა, რის გამოც მიმდინარეობს ჩვენი თვალთვალი. Man cinicurat cam am încercat să roșcari patara calaki, romoșit mozdrobin, mancanebi de ce nalbat guac molandebebi. Eseve brzanaro მაჟორიტარობის კანდიდატს თუ სხვა საქმე არ აქვს ამ შენობაში და კონკრეტულად რამე საჩივარი არ აქვს, უნდა სასწრაფოდ დატოვოს შენობა და ფაქტიურად გამოყარეს შენობიდან. აი ესეთი იყო პოლიციის რეაქცია. მე არ მიყვირს. ეს ის პოლიციის უფროსია, რომელმაც რამოდენიმე დღის წინ ადამიანი გაიტაცა და ჩაედინა სიცხლის სამართლის დანაშაული. საარჩევნო შტაბმა რო განახორციელოს თავისი საქმიანობა, რაც ეკუთვნის მას ჭირდება ელემენტალური ინსტიტუციონალური მოწყობა. ჩვენ გვჭირდება ოფისი, ჩვენ გვჭირდება ელემენტალური ორგტექნიკა. შესაბამისად ვეძებთ საოფისე ფარს. ვისაც კი მოველაპარაკეთ და ფლობელი იყო ყაბულს, რომ ჩვენზე მოექირავებია ეს ფარტი. ნახევარ საათში ჩვენი წასვლიდან მოსული არიან ადმინისტრაციული ორგანოების წარმომადგენლები, არის განხორციელებული ზეწოლა მოსახლეობაზე და შესაბამისად მოსახლეობა უარს გვეუბნება, რომ დადოს ჩვენთან ხელშეკრულება. ჩვენ გადაღებული გვაქვს ეს ფოტოებიც კი იმ შენობებთან, როგორ მიდის ჩვენი წასვლის მერე 20 წუთში ამათი მანქანები. Da, ეს არის ჩამონათვალი და ეს არის ნომრები იმ მანქანების, ვინც დღეს კანონსაწინააღმდეგო ქმედებას ჩადის და თვალთვალს აწარმოებს.